რამ გამოიწვია ხანძარი ქობულეთში? ვერსია ბევრია, თუმცა რა მოხდა რეალურად სასტუმრო არმაში არავინ იცის. ტრაგედიის გამომწვევი მიზეზების დადგენა სამართალ დამცავები უკვე მეორე დღეა ცდილობენ. ამ დრომდე ვერ ხერხდება ხანძრის შედეგად გარდაცვლილი მოზარდების იდენტიფიცირებაც. ვის ეკისრება პასუხისმგებლობა მოზარდების გარდაცვალების გამო? ამ კითხვას პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს. ფაქტი ერთია: სასტუმროში უსაფრთხოების ნორმები დაცული არ იყო. ამას მუნიციპალიტეტის გამგებელიც ადასტურებს და შესაბამისი ზომების გატარებასაც აანონსებს. ჩვენ შევეცადეთ რამდენიმე სასტუმროს მაგალითზე უსაფრთხოების ნორმების გადამოწმებას, თუმცა არც ერთმა მფლობელმა თანამშრომლობა არ ისურვა. ქობულეთში სასტუმროების უსაფრთხოების ზომების კონტროლს მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახური ბოლო რამდენიმე წელია არ ახორცილებს. მიზეზს უწყებაში 2007 წელს შესაბამისი დადგენილების გაუქმებას უკავშირებენ, რომელიც ობიექტებში უსაფრთხოების სტანდარტებს განსაზღვრავდა. გამგებლის ინფორმაციით, დღეისათვის ქობულეთის არც ერთ სასტუმროში უსაფრთხოების ნორმები სათანადოდ დაცული არ არის. გაუქმებულია კანონით. ახლა ადრე თუ რატო მიიღეს და რატო გააკეთეს, არ ვიცით, ახლა ადრე ვიც იყო, იმას კითხეთ. როგორც ცნობილია, ამ სასტუმროში რომელ სასტუმროშია დაცული, არ არის დაცული სამწუხაროდ და ამიტომ გვინდა რომ სასწრაფო წესით შევიმუშავოთ ეს კომისიურად იქნება თუ რა იქნება, იურისტებთანაც შევიმუშავოთ რომ მოვახდინოთ ყველა სასტუმრო და საოჯახო ტიპის შემოწმება და რომ მივცეთ რეკომენდაციები. უსაფრთხოების ნორმების გადამოწმება ქობულეთის რამდენიმე სასტუმროში ვცადეთ, თუმცა ობიექტების მფლობელებმა ამის უფლება არ მოგვცეს. საერთოდ გაყვანილობები ჩვენ ყველაფერი წესრიგში ვაქვს, რაც საჯიროა, ხდება და ვამოწმებ. მაგას ახლა უნდა გამოვიკითხო და შევიძენ ყველაფერს. სამწუხარო ფაქტები კიდევ ერთხელ შეგვახსენებს ყველას, თუ როგორი მნიშვნელოვანია ქვეყანაში სახანძრო უსაფრთხოების სისტემის სათანადო ფუნქციონირება. ქობულეთის ტრაგედია სახალხო დამცველის ოფისი სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა. ასეთი სამწუხარო ფაქტები კიდევ ერთხელ შეგვახსენებს ყველას, თუ როგორი მნიშვნელოვანია ქვეყანაში სახანძრო უსაფრთხოების სისტემის სათანადო ფუნქციონირება, რომ ეს არის ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხი. მნიშვნელოვანია სახელმწიფომ სათანადოდ გაიაზროს პასუხისმგებლობა და მიიღოს მის ხელთარსებული ყველა ზომა საგანგებო სიტუაციების პრევენციისათვის. შემთხვევის ადგილზე დღეს ის პოლიციელები იმყოფებოდნენ, რომლებმაც გავრცელებული ინფორმაციით გამთენიისას ალმოდებული შენობა შენიშნეს. სამართალდამცველები იხსენებენ, რომ ხანძრის მასშტაბურობიდან გამომდინარე გარდაცვლილი მოცეკვავეების ნომერთან მისვლა შეუძლებელი იყო. ხუთ ციკლო დაახლოებით 10-15 წუთი, როცა შევნიშნეთ ცაში შავი ბოლი, დროულად მოვიდა ყველა სამსახური სახანძროც მაშველების დროულად მოვიდა. რა შეიძლება იმოთახს თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ იყო თუ არა დაკეტილი სადაც გაჩნდა ეს ხანძარი? დიგი მოთახის მიახლოება უკვე შეუძლებელი იყო, შიგნით იყო ალი. აღმაშენებლის 358 ნომერში მომხდარი ტრაგედიის გამომწვევი მიზეზების რამდენიმე ვერსია არსებობს. ოფიციალურ მიზეზებს კი გამოძიება ამ დრომდე არ ყვევს. გავიგონე, დავინახე, რომ ყმიროდა ეს და, რომ დაკეტილი მყავს ბავშვები და მიშველეთ კარები ჩაკეტილი მაქვს. 40 ადამიანი გამოვიდა სრულიად უსაფრთხოდ, კიბეები ჩამოვიდა 40 ბავშვი. თითი არ დაუწვავს, ხელი არ დაუწვავს, თმა არ დაუწვავს, ფეხი არცეც, ხო? არაფერი, ნორმალურად ჩამოვიდნენ. სად იყო ის სამი ბავშვი? და ჩაკეტილები იყვნენ ეს ბავშვები? არა, რას ამბობ? ჯერეთი ჩაკეტილი რო ყოფილიყვნენ, აქ რა არ გასნიშნე. შიგნიდან მე რა აქ არიყვნენ, ეს იმდო დასთან იყვნენ ესენი. ერთ-ერთი და არ 28 წლის გოგო მაგათთან. საქსტატის ინფორმაციით გასულ წელს ხანძრის 11,040 შემთხვევა დაფიქსირდა, ხოლო 2015 წლის პირველ კვარტალში ეს ციფრი უკვე 3,208 შეადგენს. სტატისტიკის თანახმად 2014 წელს ხანძარს 68 ადამიანი ემსხვერპლა, 2015 წლის პირველი სამი თვის მონაცემებით დაღუპულთა რაოდენობა 21-ია.